ჩემი შემოსავლის წყაროა მანქანა და ტაქსაო ნიუ-იორკში. ტაქსის მძღოლი ვარ ჩემო კარგო. არასოდეს ჩემს ცხოვრებაში ღვთისგან ბოძებული ნიჭი არ გამომიყენებია იმის გულისათვის, რომ როდისმე საჩუქარიც კი მიმეღო თამადობისთვის. ნიუ-იორკში ჩამოვედი 2016 წელს. 2 წლის უკან ვიყავი პირველად საქართველოში. 8 წლის მონატრების შემდეგ. ჩემნაირი კაცისთვის და ზოგადად ქართველი კაცისთვის ძალიან მძიმეა ფესვებს ოჯახს მოწყდე და წახვიდე უცხოეთში. თან ისეთ ადგილზე, სადაც არაფერი შენი მშობლიური არ არის. განსაკუთრებით მიულოცავ სოფლიოში მიმოფანტულ ქართველ ემიგრანტებს ნათლისღების დღესასწაულს. გადაკარგულნი, გახიზნულნი უცხო მხარეში, ყველა ქართველი დამილოცეთ, წმინდა ხატებო, დადგება დღე და მონატრებულ საქართველოში ხრებ გამართულნი დაბრუნდებით ემიგრანტებო. მარტოობაში პოეზიამ და ხელოვნების სიყვარულმა გამაძლიერა. ეს კი არა ცხოვრებაში არასოდეს ხმით მიმიბაძავს და აღმოვაჩინე, რომ ცოტათი ნოსტალგიის ფონზე რატომღაც მომინდა ხევისბერი გოჩას ხმით, ანუ სპარტაკ ბაღაშვილის ხმით წამეკითხა ლექსი. სპეტაკ მთებში ვარ გაზრდილი, იქ არის ჩემი წფინაო, თვალს ნისლი შემომეხვია, ცრემლებიც დამადინა. ნუ გეშინია ჩვილებო, ჩემო დათო და გიგაო, მალე მოგივათ მამიკო, სულ მალე გნახავთ შინაო. ნუ შეგაშინებთ ციცივე, ნურჩი მშილი დაწამება, სულ მალე თქვენც გაიხარებთ, თქვენს მტერს მოელის წამება. მოგესალმებით. დიალოგის არკეში ყოველგვარი მონტაჟის გარეშე. ემიგრაცია არის ცალკე სამყარო, ცალკე წიგნი, რთული, საინტერესო, დეტექტიური, ტრაგიკული,
ყველანაირი ჟანრი ერთად აღებული. თუმცა ემიგრაციაში ღირებულებები და ვისი გორისა ვართ თუ შევინარჩუნეთ და ყოველ შემთხვევაში ლაიტმოტივად გავიხადეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ გადავრჩებით, სადაც არ უნდა წავიდეთ. მე დღეს მინდა გაგაცნოთ უფრო კარგად ადამიანი, ვინც იცნობთ და ვინც არ იცნობთ. მინდა რომ იცნობდეთ ქართველს, რომელსაც შენობით უნდა მიმართო, მაგრამ უნდა მოექცე თქვენობით. თქვენმე დღეს გაგაცნობთ ადამიანს უბრალოებას, მაგრამ ამაღლებელს. რა ხდება თქვენ თავს? მე ვიცი რომ ბევრი ახალგაზრდა გწერთ და გთხოვთ რომ ასწავლოთ თამადობა და გაქვთ ეგრეთ წოდებული რაღაცა ძალიან სახალისო სკოლა თამადის. ძალიან მიხარია. არ ვიცი ახლა რამდენად სკოლა დაერქვება ამას. ეს სოციალური ქსელი იძლევა საშუალებას კომუნიკაციის და სხვათა შორის რამოდენიმე ახალგაზრდა თავიდან, შემომეხნიანა ჩემი ვიდეოები რომ ნახეს სათამადო რეპერტუარი და მთხოვეს კომუნიკაციის შემდეგ რომ ამა თუ იმ სადღეძელოზე რას ვამბობდი, როგორ ვამყოფდი სადღეძელოს და მე ისე მოხდა რომ დღემდე 60-მდე მოსწავლე ყავს. სხვადასხვა კუთხიდან. როგორ ასწავლით, სადაც სწავლით? პირდაპირ აგერ მირეკავენ ერთმანეთთან კომუნიკაცია გვაქვს და რომ მეკითხე მე ხომ მთელი ცხოვრება მამაჩემიდან დაწყებული ზურათაფიანით და რა ვიცი უმბერაზი თამადების ნასწავლი რეპერტუარით მოღვაწეობ და ეს ყველაფერი რომ შეკრებილი მაქვს მთელი ცხოვრების მარაგი სპეციალური განზრახვით რომ აი თამადობის ინსტიტუტი შემესწავლდა რა ეხლა ამ ახალგაზრდა ხალხს მე ურიგებ ამ ცოდნას. აი ეს არის მთელი კომუნიკაცია. და მაგრად მიხარია უცებ რომ 60 კარგი თამადა იზრდება. იმის გარდა მე რასაც ვასწავლი, ისინი უკვე მუღამში არიან შესულები და ისე ჩემზე გაცილებით მაგარი თამადები გაიზრდებიან ისე. გაცილებით მაგალითად, იმიტომ რომ მე ამდენი ინფორმაცია ადრე არ მქონდა და ეხლა ინფორმაციის ზღვა წყაროა და საშუალება. გისურვებთ სულ ბედნიერ მგზავრობას და საქართველოში მალე დაბრუნებას. დიდარს სიმდიდრით არასოდეს არ შევედრები, თუმცა არ ვივლი გზაზე რუდეთ აცად და პაცად ღმერთს ვევედრები, უხელმოდრეკით, უცოვედრებით. მატაროს ასე უბრალოდ და უბრალოდ. სიყვარულის საფეხზე როგორ არ დამელია საქართველოს საფეხზე როგორ არ დამელია მეგობრობის საფეხზე როგორ არ დამელია მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ვასაძე, ჩემს ბაზ და მეგობარზე გოჩა გოდაშვილზე გეტყვით იმას, რომ ის არის ჩემი უფროსი მეგობარი, საიმედო ადამიანი, კარგი თამადა, გოჩა გავიცანი ამერიკაში, მოდიოდა ქართული ჩოხით და შევძახე შენ გენაცვალე ქართველო და ჩავეხუტეთ ერთმანეთს და იმ დღის მერე მე და გოჩა ყოველთვის ერთად ვართ. ეს ერთობა და სიყვარული ყოფილიყო საწამარადის და უგუნისა. გენაცვალე გოჩა. როგორ არ დამელია გამარჯობათ, მე ლელა ლომიძე ვარ ნიუ-იორკიდან. გოჩა ჩემი მეგობარია, ჩემი ძალიან დიდი იმედი და გვერდში მდგომი. ჩვენ ძალიან ბევრი წლები გვაკავშირებს და განსაკუთრებით დავახლოვდით ნიუ-იორკში. თითქმის ერთად ჩამოვედით და უკვე 9 წელია ამ ქალაქში ერთმანეთს არ ვკარგავთ. ის არის ძალიან სანდო, ერთგული მეგობარი. სულით ქართველი, ღირსეული ტრადიციების მატარებელი. პატივსცემს ოჯახს, ქვეყანას, თავისი ხალხის ერთგულია და სადაც არ უნდა იყოს სულით ქართველი. ძალიან მიყვარხარ გოჩა, მინდა რომ ძალიან ბედნიერი იყო შენ ლამაზ ოჯახთან ერთად. გადავთვრალი ვარ ნაჟურღვინოს რაც კი გაგონებთ თებს თებს მაგონებ, ჩემს
კარგად ვიქეიფე არასდროს და მავიწყდება რა ეკუთვნის იმას ვინც მე მე მინდა თქვა ჩემი მეგობრის, ჩემი ძმის, ნამდვილი რაჭველი ადამიანის სადღერძელო, რომელიც სადღერძელოს ისე იძახის, რომ პირდაპირ ბულბულს ასვავს ჭიქაზე, ისე იწვის. გაგიმარჯო. სიმონიკას კიდევ ლექცია. ისეთ სადღერძელოს ვიტყვი, ბულბულს დავსვავ ჭიქაზე, ვარდის ტოზე მიჩეული ჩემთან ჯდომას კადრებ. ხო და გაგიმარჯო ბატონ გოჩას. ბატონობა არა, შენობით მომართე და თქვენობით მომექეც. გიგენაც. კარგი. ეს არაჩვეულებრივი გარემო ქართველებისთვის შექმნა ნუკრი ჩლაიძემ 4 წელიწადი მუშაობდა ამ რესტორნის აი ესე სილამაზეში ერთბაშად მოყვანისათვის, რომელსაც ჰქვია art house-ი, ანუ ქართულად ხატურის სახლი და საფუძველი დაედება აქ ძალიან მაგარი ქართველების შეკრებას, ურთიერთობებს, სიყვარულს, აი როგორც ძველ თბილისში იკრიბებოდნენ, ძველ საქართველოში იკრიბებოდნენ და აქ მით უმეტეს გაასმაგებული სიყვარულით არის საქართველოს და სამშობლოს მონატრებით გამოწვეული ეს ყველაფერი. იცოცხლეთ, იხარეთ, დატკბილად დაბერდით, აგიხდეთ დავითმა, რას თქვენთვის იროცა, ფარავდეთ იშხანი, ფარავდეთ შატბერდი, თქვენს გულში იესოს შემოსვლას გილოცა. ვაზის სადღერძელო იქნება ყველა თამადა პრიორიტეტს მეგონი ამას ანიჭებს. რამე თუ მისი დალოცვილი ნაჟურით ხდება სუფრის სულელობის წაყვანა და მადლის მიღება. ვაზის ნაჟურს გაუმარჯოს, ყურძნის ოქროს ვარაყებს თუ დაჭირდა, დაგვათრობს და ღმერთთან გვალაპარაკებს. ღმერთთან სალაპარაკოს იციან. ბატონი გოჩას უკვე ვიცნობ დიდი ხანია, ასე 15 წელი ალბათ აღარ მახსოვს ხოლმე. ამერია დრო. დიდი რაჭველი. რაჭის სიამაყე, თავის მეუღლეც, ესეც არის უდიდესი პიროვნება. აი მხელაზე გადმოხვეწილები ვართ შორეულ ნიუ-იორკში, ცხოვრობთ უკვე აქ და მაგრამ იმ ტერას და იმ ნაპერწკალს და ის რაც იქიდან მოგდის არ ვკარგავთ. აი და ამისი კარგი მაგალითი არის ჩვენი ბატონი გოჩა, რომელიც აწყობს საღამოებს, რაჭველების შეხვედრებს, გაზეთი, ჟურნალს გამოუშვა რაჭველები, ძალიან პოპულარული იყო აქ, რომ მივდიოდი მაღაზიაში აქ ცალობით იყო, მაგრამ რიგი იდგა იმ წუთში იყიდებოდა. ნიუ-იორკში ხდებოდა ჟურნალ რაჭველების გაყიდვა. მე თვითონ როდესაც ჩამოვედი 2016 წელს
ერთ-ერთ საცხობში მივდივარ და ვხედავ ჩემი ჟურნალი, კაცო. აი, კირილი დავიწყე სიხარული. რატო, ბაბა? რა თქმა უნდა, თამადებს აქვს თუ კურიოზი. დავიხსენებ ერთ ძალიან მაგარ კურიოზს. რუსთავში ჩემ ძმაკაცთან გოჩა მელაშვილთან. მიწვეული ვარ დაბადების დღის სათამადოდ. ანგელოზმა გოგონამ ოჯახის შვილმა გალიიდან გამოუშვა თუთიყუში. ეს თუთიყუში აფრთხილდა ხან ერთ კედელს ეცა, ხან მეორე კედელს, შემოიფრინა, დაიღალა და ამდენ ხალხში ამომარჩია და დამაჯდა ბედზე. იმ წუთში მოვიფიქრე და სასწრაფოდ ჭიქას მოვკიდე ხელი და აი მე რომ თამადას ვახსენებდი პლანეტის თამადა სიმონიკას ხიტლაძეს აქვს ესეთი ლექსი. ისეთ სადღეგრძელოს ვიტყვი ბულბულს დავსვავ ჭიქაზე ვარდის რტოზე მიჩეული ჩემთან ჯდომას იკადრებს. ამ სიტყვის დამთავრებაც არის ჩიტი აფრინდება და პირდაპირ ჭიქას დააჯდება და ეს ყველაფერი არის გადაღებული. წმენას და ღირსებას გამოვაჩოს. გულიტირის და მე ვითომ ხინო ვინოს დარდით და ცრემლებით სვავ. ემირჩევნია დამათროს ვინომ ვიდრე დამახჩოს ცრემლების სვავ. ღვთისმსიყვარული ჩვენ წილად ბერგო უსამშობლობა ღმერთმა გვაშოროს. ემირჩევნია კუნძულზე ვეგდო ვიდრე არ მქონდეს ჩემი სამშობლო. ის არის ჩემი დედაც მეუფეც ჩუმი ტკივილი და ჩუმი სევდა. ემირჩევნია დედას მოუკვდე ვიდრე ვიღაცა მაგი. აგუბედებია მეტიც მიერით ცხოვრება მწარე და სასაცილო. ემირჩევნია მოკვდე მშიერი ოღონდ მდიდარმა ანდა მამციროს. საძმოთ ყოველთვის იმ ხალხს ავირჩევ ვინც არის ნაღდი და თვითონ აბადი. სასახლეებში გასულ ხალიჩებს ემირჩევნია მწყემს ისე ნაბადი. მე არავის არ უცგერ მაღლიდან დასვრის ზურვიზე დარასდროს უკრავდა მეფეების მსუყე მაგიდას. ემირჩევნია გლეხკაცის უფრა. სანამ ცოცხლობდა სანამ კაცი ვარ, სანამ გული მაქვს ნაღდი ცინცხალი. მემირჩევნია მოკვდე არწივად ვიდრე პინგვინად ვიყო ცოცხალი. ტკივილებს შუმად სულში ვჩურჩულებ, რასაც მამულზე დარდები ქვია. მემირჩევნია მომკლას ურჯულო ვიდრე დამჭრიდეს ქართველის პყია. სამშობლოს დარდი გულში თუ დამჭრის, მაშინ შევხედავ ჩემს თავს მეფურად. ზღვის საძე ფრინავ ორბსა და არწივს. მემირჩევნია რაჭის ფეხურა, ხელში ვეცები შორდას და უშგურს. რიოს ალაზას ვის დამიწრახავს, ზღვის ედემ ბაღში მგალობელ ბულბულს. მე მიჯობს ჩემი ღობის ჭინჭრაკა გული ტირის და მე ვითომ ხინობ ვინოს დარდით და ცრემლებით სვავ. ემირჩევნია დამათროს ვინო ვიდრე დამახჩოს ცრემლების სვავ. ქართველი კაცის წმენას და ღირსებას გაუმარჯოს. ჭირიმე თქვენი. საერთოდ საქართველოში პლანეტის თამადად წოდებული კაცი არის სიმონიკა ხიტლაძე, რაჭველი კაცი. ეს იყო უნივერსიტეტის პროფესორი, უგანათლებულესი და უჭკვიენესი თავისი ორატორული ნიჭით. ქართველმა ხალხმა მას პლანეტის თამადა შეარქვა. მრავალძალი არის ჩვენთან შეგვეწიოს მრავალძლის ძალადამადლი მთელ საქართველოს და აქ არის დაბადებული ეს კაცი, რომელმაც გააუცა მთელი საქართველო თავის თამადობით. არის ჩანაწერები, არის ისტორიები. მრავალთაგან
კიდევ ერთი სადღეგრძელო სურვილმა ანიტანა, როცა საქართველოზე და ქართული ხალხის თვით კულტურაზე ვლაპარაკობ, არ უნდა მოგვაუწყდეს ჩვენი ხალხის რაინდული მკლავი და გულმკერდი, მისი ვაჟკაცური შემართება, ცხოვრებისეული წირისა თუ ხილის მოზღებულ ტალღებთან. პატივი უნდა რქეთ მშობლიური ხალხიდან გამოსულ გოლიათებს, რომელის ერის ფიზიკური გამძლეობისა და უკმეობის ფერმუხები იყვნენ. და კიდევ ერთი ზურა ქაფიანიძე იყო ჩემი უფროსი მეგობარი, რითაც მთელი ცხოვრება ვამაყობ. ბატონ ზურა ქაფიანიძესთან ძალიან ახლო შეხება მქონდა. მე 2005 წელს დავაარსე ჟურნალი რაჭველები და ჟურნალ რაჭველების პირველი რესპონდენტი თუ არა ვინ ზურა ქაფიანიძე იყო. ამის შემდეგ დაიწყო ჩვენი მეგობრული ურთიერთობა და იგი ხშირად ჩამოდიოდა რუსთავში ჩემთან ოჯახში. მისგან უამრავი რამე მაქვს სათამადო კლასიკიდან ნასწავლი. ხანდახან ბედავდი და მის ხმას ბაძავდი. ვეცდები, ეს ნასვამ მდგომარეობაში უფრო კარგად გამოდის. ნახოთ ახლა ფხიზელზე როგორ იქნება. ერთხელ ჩემს მეუღლის გამომცემლობაში, ნინო რეხვიაშვილის გამომცემლობაში გია ჯაფარიძემ და ზურა ქაფიანიძემ წამოიყვანეს ჩემ მეუღლე და მოდიან ჩემთან საკეიფოთ. მე ამის შესახებ წინასწარ არაფერი არ ვიცი და როდესაც ჩემ მეუღლეს უთხრეს რომ შენს ქმართან მივდივართ საკეიფოთ, წამოვბრძანდი ქალბატონო, ჩაისვეს მანქანაში, მოდიან და ზურა თავის ტელეფონით მირეკავს. ბიჭუნა, სანდანახარ. მე ვუთხარი ბატონო ზურა, სადაც მეტყვი, იქ გავჩდები და გავაკეთებთ იმას, რაც ჩვენ გვეკადრება მეთქი. მან მითხრა, შენ კი არ ჩამოხვალ, მე მოვდივარ შენთანა. შენთან მინდა ოჯახში პურუკა გავტეხო. მობრძანდით გენაცვალე, მაგრამ მოიცა მეუღლეს დაურეკავ და აგერ მოვყავს. და ასე მომადგნენ და ულამაზესი საღამო. ყველა თამადას ექნება თავის გამორჩეული სადღეგრძელო და მე მაქვს სადღეგრძელო ქართველი კაცის რწმენას და ღირსებას გაუმარჯოს. სამშობლოს დარდი გულში თუ დამჭრის, მაშინ შევხედავ ჩემს თავს მეფურად, სხვის საზემ ფრინავ ორბსა და არწივს, მე მირჩევნია რაჭის ბეღურა. ჭირიმა თქვენი.